თბილსრესი უკვე ყოფილმა თანამშრომლებმა საპროტესტო აქცია სახელფასო დავალიანების გადახდის მოთხოვნით გამართეს. 7-ამდე თანამშრომელი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე 24 თებერვალს გაათავისუფლეს. Მას შემდეგ რაც თბო ელექტროსადგური საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკულმა კომპანიამ იყიდა. Თბილისის თანამშრომლებს ბოლო სამი თვის ხელფასი არ მიუღიათ. ორგანიზაციას მათ მიმართ სულ 1.2 მილიონი ლარის დავალიანება დაუგროვდა. Normalur pasuk saramin arguatzelebs ro es khelpasi ro disikneba kompensatsias mogtsemen to ara esegi uarskveubnebian isini ko namdvilat arian am shenobashi აქციის მონაწილეთა სახელი თბილსრესის ახალ მმართველთან ყოფილი თანამშრომლების პრობლემების გასარკვევად ალიანსი საქართველოსთვის წევრი მამუკა კაციტაძე შევიდა. ნათია თურნავასთან საათნახევრიანი მოლაპარაკების შემდეგ კაციტაძემ აქციის მონაწილებს დამაიმედებელი ინფორმაცია გამოუტანა. დაახლოებით 350-360 ადამიანამდე კვლავ დარჩება ამ წარმოებაში მათივე განცხადებით. Მეორე, აქ არის პრობლემა სამი თვის ანაზღაურებისა, რომელიც შემსყიდველმა კომპანიამ ჩემთან საუბრის დროს მისმა ხელმძღვანელებმა განაცხადეს, რომ ისინი დაფარავენ ამ დავალიანებას არაუგვიანეს მარტისთვისა. ყოფილ თანამშრომლებთან შეხვედრას ახალმა მმართველმა აქციის ფონზე თავი აარიდა, თუმცა პირობების შესრულებას ყოფილ თანამშრომლებს მედიის საშუალებით უახლოეს მომავალში დაპირდა. ჩვენმა კომპანიამ შეიძინა თბილისის კონება გაკოტრების რეჟიმში, რაც გულისხმობს უშუალოდ კონების შეძენას და მას არ გაყვარა იმ ფინანსური დავალიანება. მიუხედავად ამისა, ჩვენ შევდივართ ამ ადამიანთან მდგომარეობაში, ვინც აქ მუშაობდა და დაუყოვნებლივ უსტუმრებთ ჩვენამდე დაგროვილ სამი თვის სახელფასო დავალიანებას. თბილისი, რომლის საწყისი ფასი $300 მილიონი იყო, გაკოტრების მმართველმა 23 თებერვალს აუქციონზე გაყიდა. თბო ელექტროსადგური პარლამენტარ დავით ბეჟუაშვილის კორპორაციის შვილობილმა ფირმამ, საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკის კომპანიამ 7 მილიონად შეიძინა. გადახდილი $7 მილიონის გარდა კომპანიის ვალდებულებაში შედის ადგილობრივი თბოსადგურის მშენებლობაში 200 მილიონიანი ინვესტიციის ჩადება.